თავდაცვის სამინისტროს სერჟანტის როინ შავაძის მკვლელობაში ბრალდებულების, კუდ-ის ყოფილი მაღალჩინოსნებისა და სპეცრაზმელების პროცესზე მტკიცებულებების გამოკვლევა წერილობითი მასალით დღეს დაიწყება, როგორც პროკურორმა პროცესის დაწყებამდე განაცხადა, გამოიკვლევენ წერილობით მტკიცებულებებს, რომელიც ადასტურებს, როგორ გაიცა 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ შავაძის ლიკვიდაციის დავალება და როგორ მოკლეს კუდ-ის სპეცრაზმელებმა 50-მდე გასროლი თავდაცვის სამინისტროს სერჟანტი. მოსამართლე გიორგი გელაშვილი იმ პირთა საქმეს განიხილავს, რომლებმაც ნაფიც საჯულებზე უარი თქვეს. ბრალდებულთა ნაწილმა კი ნაფიც საჯულები აირჩია და მათ საქმეზე საჯულთა შერჩევა მიმდინარეობს. დევანდა სასამართლოს ხდომაზე ბრალდების ხარე გეგმავს წერილობითი მტკიცებულებების გამოკვლევას, რაც მნიშვნელოვანი არის და გამოყოფ რამდენიმე მათგანს. მობილური ოპერატორებიდან გამოთხოვილი ინფორმაციით დასტურდება როინ შავაძის უკანონო დაკავებიდან მის ლიკვიდაციამდე სატელეფონო კავშირები თეიმურას პატარიძესა და დავით ახალაიას შორის და თავისყრივ დავით ახალაიასა და ივანე მერაბიშვილს შორის. ასევე აღსანიშნავია, რომ როინ შავაძის პიროვნების შესწავლა გამომდინარეობდა თითქოს და მისი უცხო ქვეყნის სპეციალურ სამსახურებთან თანამშრომლობიდან გამომდინარე. რეალურად კი ბრალდების ხარემ მოიპოვა მტკიცებულება, რომლის მიხედვითაც შინაგან საქმეთა სამინისტროში არ არსებობდა არანაირი არც ოპერატიული, არც სხვა რაიმე ფორმით ინფორმაცია, რომელიც ამხელდა როინ შავაძეს რაიმე სახის მოღალატეობრივ ქმედებებში.